კეთი ციქვაძე, მოყვარული მსახიობი და დიზაინერი. თან არასნაირი შენი თვალების ფერს უხდება ცისფერი. და მზე კი არ არის ახლა, მაგრამ ცაი მედია გამოჩნდება. ანუ მაინც დღემდე გონია რა ცისფერი თვალები. ნუ ჭრელი თვალები ხო გაქვს, რა ქვია? მომწვანო, მანა ჭრელია და ორ შემთხვევაში უხდება ცისფერი და კარგი ამინდი და ძალიან მიხარია რომ ამ სიტუაციაში მოხდა ჩვენი შეხვედრა. როგორ ახარ? მეც გადასარევა როცა ესეთ გარემოში ვარ ხოლმე და კარგი სტორები გქონდა. კი, ძალიან კაი გარემო. კი, ძალიან კაი გარემოა. მე სიამოვნებით გაგემასპინძლები იტალიური სამზარეულოს კერძებით, თუმცა არ გადაცემაში, იმიტომ რომ გადაცემის ფორმატი ამას არ ითვალისწინებს. ისე გაგემასპინძლები, ახლა კი ძალიან გემრიელ ჩაის დაგვალებირებენ კეთი. ესე იგი, ამ ხუმრობაში მე შენ გეხუნებოდი ხოლმე პროფესია წარმართვით ხო და ნუ ისეთი დაკავებული ადამიანი გახდი რომ ძალიან რთულია შენ დრო გამონახო და გადაცემა შემოხვედრა და ესაუბრა იმიტომ რომ ერთი სიტყვით არ უნდა თქმა იმას მაყურებელი მიხვდება რომ სერიალში ჩემი წოლის დაქალებში რომელიც ასეთი რეიტინგულია რაღაცა ვახტი უკვე ესეთი ძირითადი რგოლის წარმოადგენელი. კი, კი, რაღაცა. რითი მინდა იცი დავიწყო? დიდმა ნაწილმა ალბათ საზოგადოების იცის ან მე წარი წეთქოთ რომ შეხარ ძალიან ცნობილი თეატრალური სამსახიობო ოჯახის შვილი და შვილიშვილი გიგალურ ტიფანიძე კეთი გიგმო და დედა დეიდა მსახიობები. თუმცა შენ დიდი მადლობა. მადლობა. აი ჩაის დავასხოთთან და ამ საუბარს მოხდება ჩაი. ჩაი კი ყვარს? კი, ძა. მოხარულიო. შაქრით თუ? შაქარით მოგვიწევთ მაშინ. ცოტა შაქარი. ერეკლე მაკაცერებ ძალიან კალგას ხო შენ გადაცემას უშაქროთ, მაგრამ ტკბილოთ. არა, შენთან შაქრით და თან ტკბილოთ. ხო და რას ვიძახდი რომ ესეთი ცნობილი ძალიან ცნობილი თეატრალური ოჯახის წარმომადგენელი ხარ, ალბათ რომ დაიბადე მას მერე სცენა და კინო და ეკრანი გახსოვს ხედავ და ამოზია საუბარი სულ. კი. ხო და მიუხედავად ამისა შენ პროფესიად სახიობობა არ აირჩი. მიუხედავად იმისა რომ თეატრალური ინსტიტუტის სწავლობის ხვაგანხრით არ აირჩი. რატომ ეს შეიძლება იმიტომ რომ იმდენდოზეც იყო შენთან თეატრი და კინო რომ არ მოგინდა? იცი რა, ეს რაღაცნაირად მომინდა თითქოს ბავშვობაში, მაგრამ მე მგონი მომიგონე რომ მომინდა, იმიტომ რომ ეს რაღაცა შინაგანი ჩემი ეს არის ხო, სამსახიობო. და დედაჩემო ატეხა ის სასტრაფოდ გადაგაფიქრებინა? ხა, რა არა და მიხსიდა რომ რაღაც მეორე გულის ტკენება და შემოყვეტრო და ამ დარგში და სფეროში. ისა ესა და მალევე გადამიარა მოთხოვნილება, მაგრამ აი რაღაც საერთო რომ მინდა და ტელევიზიასთან ამას უკრწნავდი. ეკრანი რო შენი იყო ხო? არა. კადრს მიღმა. ხო. ანუ აი რაღაცა კავშირი მინდოდა, ამიტომაც ავირჩა ის ფაკულტეტი, რომელზეც ჩავაბარა ტელეკინო მენეჯერი და პროდიუსერი. მაგრამ არასდროს არ მომშავე ამ გამოხდეთ. რაღაც მომენტში უარი რომ უთხრა დაეჭება ცადე ბაბუა ჩემთან მისვლა და უთხარი რომ ესე მოუთხარი მინდა ვიწოწნა რაღაცები და იმან გამომხედა და რა თქმა უნდა მითხრა შერაც გინდა ის უნდა გააკეთა და ნუ რანაირ დედას და მამას და ბებიას. ბაბუსთან ძალიან მეგობრობდი გიგასთან ხო შე? ძალიან. როგორც კი მომეც იმის საშუალება რომ თუ მომინდებოდა გავხდებოდი მსახიობი, მეკრება გადავიდა. ანუ აკრძალული ხილი ბოლომდე არის. რა თქმა უნდა, როგორც კი მოხდა თავარ ოჯახში დავისვლებ, მე ვიცი რუხტი რა არის ხო? ხო, მაგრამ არადოს არ გიც სანამ ეს სერიალი იქნებოდა დაკამდე მივალ ჩვენ. არადოს არ გიცდია დავშოთ სადმე, ან რეკლამაში, ან კლიპში, ან იგივე გიგასთან ფილმში არაფერი. იცი რა, რაღაც რეკლამებში ყოფილა, მაგრამ ეს ჩემი მცდელობის გარეშე იყო. აი ვიღაცას გავახსენდებოდი უცბად რომ რაღაც რეჟისორს, ან რაღაც კასტინგ მენეჯერს და თუ შემომთავაზებდნენ და თუ რაღაც ნორმალურად შემომთავაზებდა, აი მექნებოდა მივდიოდი ხოლმე, მაგრამ ნუ ეს არ იყო ეს. ისე რომ შენ ამაზე გემუშავა და გეფიქრა და გეობოსინჯებზე, ესე არ არის. საერთოდ. აკაც შემთხვევით, ანუ ხო, ამ სერიალში შემთხვევით სტელობების გარეშე გიორგი ლიფონავა გამიმართა რა შემთხვევა სადღაც კლუბში. ეთყობა ეძებდნენ უკვე ამ როლისთვის გოგოებს და
რაღაც გავახსენდი და ხوار მოხვიდოდიო? ხო, ხوار მოხვიდოდი სინჯები. დათანხმდი პრადულად, რატომაც არაო თქვი? Ну, რაღაცნაირად დავიჭირე რომ სინჯებზე თუ რაღაცები ვთხარი, ну ხუმრობით რა თქმა უნდა, მაგრამ დილით როგორც კი თავი გავახილე. გავარდი. ერგრევე, კაცი გამომიპრანჭა და გავარდი. და მოგეწონა ეს პროცესი? ანუ სასიამოვნოა? ხوار გიფიქრია, როცა აქ ალბათ მოგეწონა ახლა რამდენი ხანი ხარ უკვე. ხوار გაგეფიქრე მე და თავი ძროზე მეც ამ სახეებო? არა. არა, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ რაღაც პასუხისმგებლობები მაქვს აღებული ჩემ თავზე, ხო, რომ მე თუ მოვედი აქ, მაშინ უნდა ვიყო. აა, მაინც რაღაცებს, რაღაცა განსაკუთრებული პასუხისმგებლობები მშორდება, იმიტომ რომ მაინც მე მაქვს, რომ მე არ ვარ პროფესიით მსახიობი და რაღაცები მეპატიება. როდესაც მსახიობი ხარ, მეტეს რომ რაღაცა უკან ოჯახი გიდგას, ან თეატრში წავიდე და რაღაცა შევითამაშა, ეს უკვე ჩემთვის საშიში. ხო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ვერავინ ვერ ეტყვის, რომ შენ სახეობი არ ხარ. მე ვერ გეტყვი, რომ შენ ყველა სერია და ასე ვთქვათ, ნათამაშები ნანახი მაქვს, არა, მაგრამ ჩემი შენ და მე პატევისების და მეგობრობის გამო რამდენიმე სერია მინახავს, მათ შორის კიდე ჩვენი საერთო მეგობრები ზოზი და სხვაები თამაშობენ შენ სადაკალოში. და ნამდვილად გულწრფელად გეტყვი, რომ მართლა ვერავინ ვერ ეტყვის, რომ შენ ახლა არ არის პროფესიონალი, ან ისე გიორგი დაგინახადა მოდი შემთხვევით, იმიტომ რომ რაც შენ გავალია, შენ რო ძალიან კარგი თამაშია. არა, მართლა არ არის, ანუ ხანდახან არის ხოლმე რომ ეთქობა ადამიანს, რომ არა პროფესიონალია და არის, მაგრამ შენ თამაშობ და აბსოლუტურად გამოდი. ეთქობა ეს ოჯახი მაინც თავისა შევა. ალბათ, არის. სადღაც რაღაცა შევა. არ ვიცი, მე ჩემ თავს ესე ვერ ვაფასებ, იმიტომ რომ სერიას რო უყურებ ხოლმე, შინარზე არ მესმის რა ხდება, იმდენად რაღაც ისე უყურებ ხოლმე რა. ერთადერთი, რასაც მე უგნებიან ხოლმე, რომ ვარ ბუნებრივი. ანუ ყველასგან ეს მესმის. ეგ არის თავი. შეგიძლიათ გამოიაროთ ჩეულები. შეგიძლიათ გაიაროთ. ეს მამშვიდობს რა, რომ რაღაცა სულ მეშინია ხოლმე, რაღაც გადათამაშებული არ გამომიგდეს რაღაცა. აი, მეც ეს ვიგულისხმა, რომ გითხარი, იმიტომ რომ ხავ ძალიან ბუნებრივი ჩეულები და გეგონებო ძალიან გამოსტილი კამერასთან მუშაობა. არამეულურად ამისა თუ მანამდე შეიძლება ეთქო, შენ კიდევ ერთი არ ვიცი პროფესია თუ გადაცება იყო აირჩიე, რომელიც ასე შორს იყო შენი ძირითადი პროფესიიდან. ანუ იქიდან ისაში შენ განათლება მიიღე და დიპლომი მოგცეს ხელში. დიპლომი არც ამიღია. არც აგიღია, ხო? და ყოველ შემთხვევაში ხო ისწავლე, ანუ დიზაინერობა. ესეც რაღაც არ ვიცი შენი რა იყო, სურვილი იყო, გადაცება იყო. ხო. უცბად. ჰობი არ ვიცი, ჰობი ქვია თუ არა. აა, უაზროდ გაჩენილი იდეა მეგობრებში, რამე ხوار დავაწეროთ მაიკებს. ანუ აი ეს იყო რაღაცა მეგობრებში ჭორაობიდან წარმოქმნილი იდეა. წავედი ცადე და უცბად რატომღაც გაამართლა. აა და მომეწონა რომ გაამართლა ამან და სხვებს რომ მოეწონათ ეს მომეწონა მეც. აჰა. და გავყევი და პატარა ბიზნესად. ბიზნესად აქცია და შემოსავლის წყაროთ და უკვე რაღაცა გააფართოვე კიდეც. ყოველ შემთხვევაში ზაფხულში ბათუმშიც გაქვს ხოლმე რაღაცა ფილიალი ვიტკერდი იქაც გაქვს და რაღაცა ხაზი შექმენენ ამ ქალბატონების მამაკაცების. მამაკაცების ჯერისე არა. არა, ხო აპირებდი მაგას. კი, ნუ რაღაცა ისე. სუბუქად შევაპარე კაცები, რომ ის ფოტოები, ანუ ონლაინ მიყიდება ეს რაღაცები, რომ არ იყოს მოსაპეზრებელი და სულ ერთი და იგივე გოგოები არ იდგნენ გაგემებული სახეებით. რამდენიმე შევაპარე, ხაც აი ახალ რაღაც პატარა კოლექციას ვაკეთებ, სადაც მინდა რომ ბიჭის ხაზი შემოვიდეს. ბიჭერი ადამიანი აღმოჩნდეს შენ რა. რასაც ხელი მოკიდე, ყოველფერი გამოდიოდა. მოკლედ. კარგი. სანამ რაღაც ერთ კითხვაზე გადავალ, რომელიც ასევე მაინტერესებს, როგორ ათავსებ ამ ყველაფერ დედობას? შენ ყავს ორი ფანტასტიკური ბიჭი, ჩემი მეგობრები და ჩემი სპექტაკლების ერთ-ერთი მაყურებლები და მოვიკითხავ ახლა გიოს და ილუს, გიორგის და ილიკოს. თუ გიყურებენ, ესე იგი ორ მაგას მოვიკითხავ. ხო. ხო და რთულია ხო ნახე შენ აღნიშნე გადაღებები ხანდახან ალბათ გათანებები გიწევს და მთელი დღე იყოფნა, იმიტომ რომ ვიცი რა გადაღება პლუს ამას ეს რაღაც კიდე ამ დიზაინით გადაკავებული და მე რამდენადაც ვიცი და მინახე ხარ იგივე ჩემთან მოგიყვანე ათეაჩიან ისე დედობასაც ათავსებ და თან ძალიან მეგობრები ხარ ჩვენ და შენი ბიჭები ძალიან ვცდილობ იმიტომ რომ ну же серти сурвели мак амисе ро ვიტერთა უკეთეს მაგათან თვითონაც ძალიან დაკავებულები არიან რაღაცა ენა სპორტი სკოლა რაღაცა იმ და რაღაცებზე დადიან რა თუ იმას ვერ ვახერხებ ხოლმე რომ დავშეთ თუ თერეთ მაგათან და გავატარო რაღაც მანქანაში ან რაღაცა აბაზანაში დღის ბოლოს ან რაღაცა მომენტში მაინც ვახერხებ თქვენს მანქანაში ვიტერთა ჩვენ სოციალურ ქსელებში ნახულობთ კონტროლზე ხშირი ეს არის მე შენ
მიცნობ, მრავ დამდენიმე წელია, მათ შორის სტუდენტობიდან შეერთებული და ბევრ ადგილას შეხვედრი ვარ მე და შენ ერთმანეთს, გადაგვეთი წერტილები ხშირი ახალო, მათ შორის არა თბილისში შეხვედრი ვარ სხვა ქალაქშიც, მაგრამ ჩემთვის რაღაცნაირად აი გასაკვირი თუ სასახარულო იყო, ცოტა ხნის წინ შეხვდი ქაშვეთში. და მე ამ შეხვედრის მერე რამდენი ხანი კაი გარგახანი ფიქრობდი შენს ნათქვამზე. შენ მეგვითხარი რომ აქეთი როგორ ხარ? რაში მითხარი რომ არაფერი მოვედი, მადლობა გადასახდებით, ხო? ამ შემთხვევაში უცნაური არაფერია, მოკვდი ხა ღმერთ მადლობა გადავხვალ და თელი დაანტო, მაგრამ იცი რატო გამყვაის ფიქრი? ძალიან ხშირად, კი რა ალბათ უმეტეს შემთხვევაში ჩვენ გვაუწევა ხოლმე მადლობის გადახდა. აი ჩვენ ვერცხობ რაღაცებს, მე ეს ვისრულდება, შეიძლება ისე რომ ვერ ვხდებით და მე ყოველთვის მადლობის გადახდა გვაუწევა. არა და ასე ამბობენ რომ უცვის რამდენიმე საფეხური არსებობს, არის ავადრებული, როცა რაღაცა თხო, სადიდებელი და სამადლობელი. აი სამადლობი ლოცვა, როგორც ამბობენ, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი საფეხური, როცა შენ უბრალოდ მიდიხარ და მადლობა ვერც კი ამის კი არ თხო, ან აყვედრი რატო არ შე. აი მადლობ რა და ეს იყო ჩემთვის აი ძალიან ქრისტიანული პასუხი და მე მეჭობა რომ ბევრი შეიძლება უფრო ხშირად მზადდი შენ ზეხში ეკლესიაში გააჩერო და ეს კითხავს რომ სამადლობლად მოვედი. ხო და აი ცოტა შორის ამან კიდე უფრო განაპირობა ის რომ მე მომინდა რომ შენ მე რა ჩემი გადაცემის ფორმატში გვესაუბრა შენს დამოკიდებულებაზე რელიგიასთანაც. რადგან მე შენთან არ მისაუბრე შეიძლება სხვა თემებს გვისაუბრე მე და შენ მაგრამ ესეთი თემაა რომ ეხა არ მისაუბრია და ჩემი გადაცემა ამ სიტუაციაში თუ გვეთყვი გამიხარდე. ესე რომ გითხრა რომ ყოველ შაბათ-კვირას ეკლესიაში დავდიარ მოგატყუათ, მაგრამ იყო ესეთი დროც, როცა დავდიედი მიმარხულია, მყავს ყველაზე საყვარელი მოძღვარი, мама მიქაელი, რომელთან დღემდე აღსარებებზე ვაღარ დავდიარ და ზიარებებზე, მაგრამ კითხულობს ტელეფონით ერთმანეთს და ესე დიდი სიამოვნებით ხვდებით ხოლმე იშვიათად, მაგრამ დიდი სიხარულით ერთმანეთს. იყო რამდენიმე მომენტი ჩემ ცხოვრებაში, როცა დამჭირდა რომ ეთხოვა ღმერთისთვის რაღაცა, ოღონდ აი ძალიან დამჭირდა. და რომ მივედი ეკლესიაში და რაღაც ჩემი მთხოვნები ჩემს ჩავატარე და დამეხმარა ამაში ღმერთი. მე მეუხტი რა არ შეიძლება რომ ეს ესე გავატარო, უბრალოდ იმიტომ რომ ესე არ ვიმსახურებდი შეიძლება მე ამ დახმარებას. და იმდენჯერ ვიგრძენი გვერდში დგომა და რაღაცა აიქიდან რომ იყურებს რომ გადავწყვიტე რომ მივიდე ხოლმე, იმიტომ რომ ღმერთმა არ ქნას რომ ყოველ შაბათ-კვირას მე მომივიდა რამის სათხოვნე. ხო, იმედია არ დამჭირდება ამდენი თხოვნები, მაგრამ იმset განსაკუთრებულ და მნიშვნელოვან მომენტებში ვიგრძენი რომ მართლა დამეხმარა რა არ შეიძლება რომ ამაზე მადლობა არ გადავიხადო. ყოველ ღამე მე რო წვები მაგას ვაკეთე. ლოცვის გარეშე, აი დაწოლილი პირჯოს გადავწა და მადლობა გეუბნები, იმიტომ რომ არა მარტო იმიტომ რომ რაღაც კონკრეტულში დამეხმარა, იმიტომ რომ ზოგადად ჩემი ცხოვრების გამო რა ბედნიერია. შეიძლება რაღაც სრულყოფილებამდე რაღაცები მაკლია რა თქმა უნდა. მაგრამ იმისთვის რაც მაქვს და როგორც ვცხოვრობ, მე ამის მადლობელი ვარ. მადლობელი ხარ და ბედნიერი ხარ. აი ზან მართლა ისე უცნაური რაღაცას მეუბნები. შეიძლება ამაში უცნაური არაფერი არ არის და ეხლა რო საუბრობთ ესე ხო ნორმაა, მაგრამ კიდე ერთხელ ვიძახე, ჩემ თავი დაწყებული ვიძახე, რომ ძალიან გუჭის, რომ ჩვენ რაც გვაქვს, იმე დაგმოყვებულო თქვა, რომ მადლობა ხმერთო, რომ ეს მე მაქვს და ბედნიერი ვარ. ამიტომ მადლობა გადავიხადოთ, იმიტომ რომ ადამიანის ბუნება ხო ხარბია და სულ მეტი და მეტი კიდე და კი, მაგრამ იმდენი საშინელებები ხდება გარშემო სოფლიოში. აბარამ. და ისეთ ტრაგედიებს უყურებთ უკვე და ვისმენთ, რომ აი სულ ფიქრობ ხოლმე, რომ აი არ ვიცი, მართლა მადლობა უნდა გადავიხადოთ, რომ ესე ვარ. კი. შენ ბიჭებთან თუ ქონია საუბარი, ან მათ თუ ქონიათ საუბარი, ან თუ ტრანსპორტ ეკლესიაში? კი, რა თქმა უნდა, ეკლესიაში. ნუ ძალიან ხშიათ არა, უფრო გიორგი უფროსი ბიჭი. გიორგი არის ნაძგან, ხომები საუბრები მეტეში. ხო, იმიტომ რომ ჩვენი ბიჭია და თავისი ზენი ხედები. კი. იმ პერიოდში, ანუ პატარა რა იყო მაშინ, მომყოდა ხოლმე, იმიტომ რომ მე უფრო აქტიურად დავდიოდი ხოლმე მაშინ და მე მყავდა ხოლმე და ეხლა მაგათი სკოლიდან რომ გამოდიხარ, ეგ ჩვენთან არის პატარა ეკლესია, კვირიკესი. და თუ მე ვაკითხავ ხოლმე, აუცილებლად უკან გზაზე შევივლით ხოლმე და იცი მე არ მინდა რომ ძალიან დავტვირთო რაღაც რელიგიით. ან დააძალო და რაღაცა დავაძალო ხა. ის რომ ღმერთი არსებობს,
იციან და წამთავ ისე, როგორც მე და ბევრი დეტალებით ტვინის გამოტენვა მგონია პატარა ბავშვებისთვის უფრო პირიქით. შეიძლება რაღაც პროტესტიც გაუჩნდათ, იმიტომ რომ ჩვენ ბავშვობაში კიდე იყო რელიგიაზე ის და ჩემშულებს მე თუ არ დავალაპარაკები, ზოგადად ვერ გაიგებენ რომ ეკლესია არსებობს. ამიტომ ვალაპარაკებ ძალიან მსუბუქად, ეკლესიაში შევდივარ, ვანთებ სანთელს, რაღაცას ვთხოვ, თუფალს, მივდივარ და მე ჩვენ მიცვალებულებსაც ვთებ სანთელს. გამოდიოდ თქვენ ყოფილი. შენ ყოფილი ხარ შინაგანად ქრისტიანი ადამიანი. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, რადგან ვახსენე და იცი საზოგადოება ძალიან ცნობილი ოჯახის წარმომადგენელი ხარ და სულ საინტერესოა ხოლმე, ხო, ეს ცნობილი ადამიანების რაღაცა კულუარებში დეტალები. აი, ბავშვები როგორ გახსენდება შენ, აი ბებია, ბაბუა, დედა, დიდი ოჯახი და ალბათ მონათ ხოლმე შემთხვევა რომ ერთად იყინებებოდით. აა, სხვა სახლებში ცხოვრობ. აი, იგივე მიასთან, კალოტკეთისთან. მაჩი რა, აი, დაუშვათ რო ეღნიშნებოდა ხოლმე საიქისო დღესასწაულები აღმდგომაშეობა. ანუ დადიოდით ხოლმე დაძერში. შენ ოჯახში რა დამოკიდებული ხარ ხო რელიგიასთან? ბავშვობა და ბებია და ბაბუა და ეს ყველაფერი ყო ბედნიერება. და მე სულ ვიძახი რა, სანამ ბებია და ბაბუა ცოცხალია, იქამდე ხარ ბავშვი. და მე რომ თავდება ბავშვობა, რა ასაკშიც არ უნდა იყო. ნახევარი ბავშვობა ბაბურო გარდაიცვალა, მაგის მერე დამემთავრდა. მე ნახევარი ბავშვობა დამიტოვა. ბებოცოცხალია. კარგად იყო. ხო, თორემ ქავლოდნ კეთინეს მოკითხო. ხო. აა, იცი რა. კეთინეს მოსახელი ხარ ხო შენ? კი. აა, რომ გითხრა, რომ ძალიან რაღაც ისეთი ქრისტიანული როგორ არა, მაგრამ ანუ ეკლესიაში მოსიარულე და რაღაც ესეთი ოჯახი მყავს. არა, თუმცა მათაც წამთ და წამდათ. აა, ღმერთის პირიქით. აი, ქეთინო ცუდათ იყო ერთი პერიოდი. მაგ პერიოდში ბაბუმაც ძალიან ნერვიულა და ისიც ცოტა ცუდათ იყო, ნუ რაღაც ცოტა ცუდი პერიოდი გქონდა და ეს იყო ერთ-ერთი ის პერიოდი, როცა მე მივდიოდი ხოლმე ეკლესიაში და ვითხოვდი მათ კარგად ყოფნას. და ჩემი мама მიქაელი, პერიქით აქეთ მივიყვანე, აა ბაბუს უქონდა ის, რომ კიკაც როგორ არ მწამს, მაგრამ დაუცხრებელი ხა ეკლესიაში წავიდა და თავისთვის გადაიწერდა პერიოდს. და მე შთავაგონე, რომ რაღაცები აუცილებელია. ხო, მარტო პირჯვარს არ ყოფნის. მარტო პირჯვარს არ ყოფნის, ამიტომ ჩვენი საყვარელი мама მიქაელი მივიყვანე სახლში. გიგას და კეთინას არ ქონდათ ჯვარი დაწერილი ბოლომდე. და მე мама მიქაელი მივიდა რაღაც პატარა ხატების კუთხესთან დასვა და უთხრა, რომ თუ გინდათ ერთად, თუ გინდათ ცალ-ცალკე, რაღაც ფორმალურად. პატარა ახსარა ბაჭო. გიგა გაუტყა და მე არანაირი ცოდები არ მოგჩადენია. მერე იყო ის მომენტიც, რომ აა мама მიქაელმა შეთავაზა, რომ დაგწერთ ჯვარსო და ამისთვის მომემზადოთ. მაგრამ სამწუხაროდ მალევე მოხდა გიგას ავადმყოფობა და ვერ მოხერხდა ეს, ხო? ამასთან განიცდის ახლა კიდე. ალბათ, ნუ არავის, მაგრამ ისეთი ცოლქმრობა ჰქონდა 50 წელზე მეტი, რომ მგონი ესე ესე მომისმენია მსხვათაშორის რომ ის სურვილი და ეს სულის კვეთება როცა რაღაც გინდა თითქოს ესე შეიძლება ამიტომ ერთ მოხოვის რომ ამბლოცოთ მარიო ასე რომ თავარია რომ სურვილი იყო კეთი იცი რა მინდა კითხო აი შენ თქვი რომ აი რაღაც სამგინჯერ ძალიან მთხოვე და ვიგზენია ძალიან დამიგე ღმერთი გვერდში და ამიტომაც შეხვდი შენ და მადლობა უნდა გადავთან ესე როგორ მახსოვს შენ ის ხო აი მოვიდი მადლობა უნდა გადავიხადოთ ხო ამიტომ რომ შენ შეხვდი შენ უაქ რა გინდა ხო ხომ ვიქნა რა თქმა უნდა რომ არა და შეხვდი ხარ ეკლესიას თუმცა შეიძლება ჩემ ძახშიად მიდიხარ და გამყვა ეს ფიქრი და ისეთ შემთხვევა ქონია რომ იგიგზნია რომ ძალიან დაშორებული ხარ ღმერთს კი არ არის შორს ჩვენ შორდებით ხოლმე რაღაც მოწწე თუ შორს ხარ თუ რაღაც დისტანცია არის ეს განსაკუთრებით იყო იმ პერიოდში როდესაც ხშირად დავდიოდი და მე რა შევწყვიტა ეს სიარული ზიარება ხარ ოღონდ ეს შეწყვეტა არანაირი პროტესტი არ იყო, უბრალოდ რაღაც ცხოვრების რეჟიმმა, რაღაც მომენტში მქონდა. სიმართლე რომ გითხრა ეს შორა, ოღონდ რისგან იყო ეს გამოწვევა არ ვიცი. არა, პროტესტი არა, მაგრამ ეს დაშორება, კი. მე რა შენთან უახლოვდები ის ის ყოველთვის არის შენთან და ხო რა თქმა უნდა ეგ არის ჩვენ შენ როგორ დისტანციას დაიჭერ ეს არის ალბათ შენ გიგზნია და ნებისმიერ ადამიანს რა რაღაც თუ დისტანცია არის და მე ოდნა უცებ ვიხდები რა ძალიან მინდა და გადადგა ერთნაირად იმ წუთში შენთან არის რა თქმა უნდა და ისიც მიგვიწნია რომ რაღაცები კოსმოსიდან სამაგიეროებით დამბრუნებია და ზუსტად ვიცი ხოლმე რატომ გამომიგზავნა ღმერთმა ეს განსაცდელი ხო, აი ეს კარგია, როცა განსაცდელს. ზუსტად. განსაცდელს კი აყვეთრი და რატომ ჭირდება? ხვდები რომ ამიტომ რომ შეიძლება რაღაც. აა, ყოველთვის დამსახურებით ხდება ეს. აა, ჩემ ცხოვრებაში კანონზომიერად და იმედია ყოველთვის ესე იქნება და ძალიან მიხარია ჩვენი საუბარი წურება და მინდა გითხრა რომ რა არის შენთვის აი ზოგადად ძირითადი
არ ვიცი ცნება თქვი 10 წლები რა გულის ხო შენთვის რაღაც ცნება ან ფასეულობა აღირებულება რაც ძალიან მნიშვნელოვანია და შენ ყოველდღიურ ეკლესიაში თუ არივლი საქართველოსში ცხოვრობ თუ არი ცხოვრობ თუ ესე იქნება თუ ისე იქნება რაც არის შენში სულ უნდა იყოს და თქვი რომ ადამიანი ამის გარეშე არ უნდა არსებობდეს იცი რაღაცა შენი სიმართლე უნდა გქონდეს რითიც ახვალ შენ გზაზე და იცხოვრებ რა. შეცდომები რა თქმა უნდა არის, შეიძლება ტყვილი მოგიწიოს, შეიძლება ანუ ბევრი რაღაცა არასწორი ნაბიჯები გადადგა, მაგრამ რაღაც მართალი უნდა იყოს შენ თავთან და ერთად. მე გისურვებ რომ შენ ყოველთვის რა თქმა უნდა შეცდომის გარეშე და ცოდვის გარეშე ვერავინ ვერ ცხოვრობს, ეს წარმოუდგენელია, მაგრამ გისურვებ რომ ეს შენ ეს თქვი ეს მეთან აკაცით მე გამოდებული ხოლმე და ის შენ რას წვირობ მართალია სწორია და ჩვენ უკეთეს იქნება ის კონდეს და ესე იგი ძალიან გამოსაფერებელი ყოველდღე დიდი მადლობა წარმატებული გისურვებით ნახვამდის გავუდმობთ რელიგია არ უნდა იყოს რაღაცა ფანატიზმში არ უნდა გადადიოდეს ან რაღაცის სიყვარული არ უნდა იყოს ანუ უნდა წამდეს